საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და ამ კრიტიკულ მომენტში ქვეყნების არასაჭირო დიფერენციაცია აღარ უნდა მოხდეს. მაკა ბოჭორიშვილი მადრიდის სენატში სიტყვით გამოვიდა იმ მოლოდინებზე საუბრა, რომელიც სტატუსთან მიმართებით ჩვენს ქვეყანას აქვს მადრიდში ევროკავშირის წევრი ქვეყნების და პარტნიორების მონაწილეობით ევროპულ საქმეთა და ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტების თავმჯდომარეების ერთობლივი შეხვედრა მიმდინარეობს. შეხვედრების დეტალებს უკვე გაგვაცნობს ქეთევან ქარდავა, რომელიც შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში საღამო მშვიდობისაკეთი გისმენთ. მოგესალმებით ნინო, დღეს იყო საუბარი ჩვენს ევროპულ მომავალზე, იმ ღონისძიებაზე, რომელსაც მასპინძლობს მადრიდის სენატი სიტყვით გამოსვლისას, ის დრო, რომელიც ჰქონდა მაკა ბოჭორიშვილს, მან გამოიყენა ჩვენს ევროპულ მომავალზე, პერსპექტივაზე და ევროკავშირში სამომავლოდ გაწევრიანებაზე სასაუბროდ. მან თქვა, რომ აქვს იმედი, როგორც კოლეგების ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, ასევე უმაღლეს დონეზე, როდესაც ლიდერ ების მისაღები იქნება მრგვალმაგიდასთან გადაწყვეტილება დეკემბერში, პოლიტიკური გადაწყვეტილება, რაც იქნება გზის გახსნა საქართველოსთვის უკვე შემდგომ ეტაპზე და მიენიჭება ის სტატუსი, რომელზეც, როგორც აქ ბოჭორიშვილის კოლეგებმა დღეს ძალიან ბევრმა აღნიშნა, იყო უსამართლო გადაწყვეტილება, როდესაც საქართველო დატოვეს სტატუსის მიღმა. დღეს მაკა ბოჭორიშვილმა თქვა, რომ საქართველო ნამდვილად მსახურებს კანდიდატის სტატუსს და შემდეგ ეტაპზე გადასვლას და როდესაც ამაზეა დამსახურებაზეა საუბარი, აქ იგულისხმება როგორც გეოპოლიტიკური სიტუაცია, ისევე საფრთხეები, ასევე გამოწვევები, რომლის წინაშე დგას რეგიონი და უშუალოდ საქართველო და ასევე ის რეფორმები, რომლის გასატარებლადაც ქვეყანა მზადყოფნა გამოთქვა. If you have to divide our ჩვენი კონტინენტის შავთეთრად დაყოფა რომ მოგიწიოთ, დღეს სად განათავსებდით ქვეყანას, რომელსაც აქვს მკაფიო ევროპული იდენტობა და ევროპული მისწრაფებები, რასაც მოსახლეობის დიდი უმრავლესობა უჭერს მხარს. ქვეყანას, რომელიც 3000 წელზე მეტია რუსეთის აგრესიას ებრძვის და რომლის ორი რეგიონი ჯერ კიდევ რუსეთის მიერ უკანონოდ ოკუპირებულია. ქვეყანა, რომელმაც მოახერხა რეგიონში გამხდარიყო ლიდერი ევროპული სტანდარტების შესაბამისად რეფორმების გატარებაში. კორუფციის წინააღმდეგ წარმატებული ბრძოლით ბიზნესის წარმოებისთვის მიმზიდველი გარემო შექმნა და აქვს ეკონომიკური წინსვლა, მიუხედავად უსაფრთხოების უზარმაზარი გამოწვევებისა. ამ ურთულეს და არაპროგნოზირებად დროს არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ გადავდოთ მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილებები, რომლებმაც მყარი საფუძველი უნდა შექმნან მშვიდობის, უსაფრთხოებისა და კეთილდღეობისთვის, ევროპის უკეთესი მომავლისთვის, ჩვენი საერთო მომავლისთვის. ევროკავშირთან ასოცირების პროცესში ბოლო ათწლეულის განმავლობაში საქართველომ აჩვენა ურყევი ერთგულება ევროინტეგრაციის მიმართ. მეტიც, ხელისუფლება მტკიცე დახორციელებს ევროკავშირის რეკომენდაციებს, რომელიც ევროპულ პერსპექტივასთან ერთად იქნა განსაზღვრული გასულ წელს. ჩვენ მადლიერი ვართ საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის მინიჭებისთვის და ამავდროულად არ ვმალავთ იმედგაცრუებას ევროპის ისტორიის ამ კრიტიკულ მომენტში უკრაინის, მოლდოვასა და საქართველოს შორის არასაჭირო დიფერენციაციის გამო. უნდა გადაწყდეს, რა შეიძლება გაკეთდეს ევროკავშირის ესპანეთის თავმჯდომარეობის დასრულებამდე, ჩვენი ქვეყნების შეუქცევადი ევროპული მომავლის უზრუნველსაყოფად. საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება და სამივე ასოცირებულ ქვეყანასთან მოლაპარაკების დაწყება არის ერთადერთი გზა ამ მიზნის მისაღწევად და ამისთვის თქვენი ძლიერი მხარდაჭერის იმედი გვაქვს. კომიტეტის თავმჯდომარეებმა ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებიდან, როდესაც მათ ჩვენ დავუსვით კითხვა ღონისძიებაზე, საქართველოს ევროპულ პერსპექტივაზე და სამომავლოდ გაწევრიანებაზე ორგანიზაციაში, ისინი იყვნენ ძალიან იმედიანად განწყობილი და თქვეს, რომ შეცდომა უნდა გამოსწორდეს და ახლა არის სწორედ ის ისტორიული მომენტი, როდესაც ორგანიზაციამ ლიდერების დონეზე თამამი გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს, მაგრამ ასევე თავად ღონისძიებაზე, როდესაც საუბრობდნენ შემდგომ გაფართოების ტალღაზე, იყო აქტუალური საქართველო. მათ აღნიშნეს, რომ საქართველოში იყო ომი, ეს ომი არ უნდა დაავიწყდეს არცერთ წევრ სახელმწიფოს, როდესაც საფრთხეებზე და გამოწვევებზეა საუბარი და საქართველოს მომავალი არის ევროკავშირი.
უნგრეთი ევროკავშირის გაფართოების მხარდამჭერია. ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი, როდესაც ევროკავშირის თავმჯდომარეობას ჩავიბარებთ მომავალი წლის ივლისში. ევროკავშირის გაფართოებისთვის მნიშვნელოვანია დამსახურებაზე დაფუძნებული პროცესი და ეს ეხება უკრაინას, დასავლეთ ბალკანეთს და აუცილებლად საქართველოს. საქართველოს უნდა ჰქონდეს მკაფიო გზავნილი ღია კარის პოლიტიკაზე, რაც ევროკავშირში ინტეგრაციას ეხება. ეს არის არამარტო ამ ქვეყნების, არამედ ევროკავშირის ინტერესებში და კავშირშია ორგანიზაციის ეკონომიკურ, პოლიტიკურ და უსაფრთხოების თემებთან. ამიტომ ჩვენ თანაბარი პრინციპით მიდგომაზე ვამახვილებთ ყურადღებას. არავინ არ უნდა დარჩეს მარტო და არავინ არ უნდა დარჩეს პროცესების მიღმა, ვინც ერთ გზაზეა და ერთი გზა აქვს არჩეული. კანდიდატები და კანდიდატობის მსურველების გადადგმული ნაბიჯების განხილვა თანაბარი მიდგომით უნდა მოხდეს ევროკომისიის მიერ ამ სემესტრში. საქართველოს უნდა ჰქონდეს ყოველთვის უნგრეთის იმედი, როდესაც საქმე ეხება ევროპულ პერსპექტივას და მომავალ წევრობას. მალტა მხარს უჭერს ევროკავშირის გაფართოებას და ჩვენ მივიჩნევთ, რომ თითოეული კანდიდატი სახელმწიფო უნდა შეფასდეს გატარებული რეფორმების მიხედვით. ზუსტად აქედან გამომდინარე, მე შემიძლია ვთქვა, რომ დღეს საქართველო იმსახურებს ევროკავშირის წევრობისთვის საჭირო კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ჯერა რომ არა მხოლოდ გეოპოლიტიკური სიტუაციის გათვალისწინებითაა საჭირო ნაბიჯების გადადგმა, არამედ თითოეული ქვეყნის მიერ გატარებული რეფორმებით. მე ვნახე თუ რა გააკეთა საქართველომ ევროკომისიის რეკომენდაციების შესასრულებლად. შევხვდი მადრიდში მაკაბოჭორიშვილს და შემიძლია ვთქვა, რომ საქართველო მიაღწია იმ ხარისხსა და დონეს, რომ მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი. ევროკავშირის გაფართოებას მალტა ემხრობა და ვამახვილებთ ყურადღებას ორგანიზაციის რეფორმირებაზე, შიდა ფუნქციონალურ, ინსტრუმენტალურ რეფორმებზე, მაგრამ რეფორმების პროცესი უნდა შეეხოს ყველას, წევრებსაც და მათაც, ვისაც გაწევრიანება სურთ. როგორც ბულგარეთის პარლამენტის წევრი, მხარს უჭერ საქართველოს ევროპულ მომავალს და ძალისხმევას გახდეს ევროკავშირის წევრი. ბულგარეთი ყველა ფორმატში ადასტურებს სოლიდარობას და მხარდაჭერას უკრაინის, მოლდოვას და საქართველოს მიმართ. ჩვენ გვჯერა, რომ ეს ქვეყნები უნდა იყვნენ ერთად ევროპულ ოჯახში და ჩვენ უნდა დავეხმაროთ ამ მისნის მიღწევაში. თქვენი ევროპული პერსპექტივა ბულგარეთისთვის სტრატეგიული თემაა, პოლიტიკურადაც და უსაფრთხოების კონტექსტშიც. ჩვენ ვაგრძელებთ საქართველოს და პარტნიორების გვერდში დგომას მათ ევროპულ გზაზე. ომი დასრულდება, დემოკრატია და თავისუფლება იზეიმებს. უკრაინა მოიგებს ომს, მაგრამ ეს არ იქნება დასასრული, არამედ დასაწყისი, რადგან უნდა დავეხმაროთ უკრაინასა და სხვა ქვეყნებს ინტეგრაციაში. ჩვენ უნდა დავეხმაროთ უკრაინას, მოლდოვას, საქართველოს, დასავლეთ ბალკანეთს, არა იმიტომ, რომ მხოლოდ დახმარება და მათი განვითარება გვსურს, არამედ იმის გამო, რომ მათი წარმატება ჩვენი წარმატებაა, მათი მარცხი კი ჩვენი მარცხი. მათი წარმატება აძლიერებს ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურას, ევროპის ერთიანობასა და სიძლიერეს. ევროპარლამენტმა ხმამაღლა აღნიშნა, რომ უკრაინის, დასავლეთ ბალკანეთის, მოლდოვის მომავალი ევროკავშირშია და ვიცი რამდენად მნიშვნელოვანია ევროპული პერსპექტივა საქართველოში მრავალი ადამიანისთვის. საქართველოს მომავალი ევროკავშირშია. ეს არის ჩვენი პერსპექტივა და საერთო ხედვა. ახლა ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა წავიწიოთ წინ ევროკავშირში და ზემოთ ხსენებულ ქვეყნებში. ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან პარლამენტარებმა აღნიშნეს, რომ ომმა ევროპაში დააბრუნა ევროკავშირის დღის წესრიგში ძალიან აქტუალური გახადა შემდგომი გაფართოება და სწორედ ამიტომ არის ეს ისტორიული შესაძლებლობა და შანსი და იმ სახელმწიფოებს, რომლებსაც სურთ სამომავლოდ გაწევრიანდნენ ორგანიზაციაში, დამატებითი იმპულსი და სოლიდარობის სიგნალი სჭირდება და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს სტატუსი გათანაბრდეს უკრაინასთან და მოლდოვასთან და 2023-ში მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი. ისინი პროგნოზისგან თავს იკავებენ, ამბობენ, რომ ეს არაპროფესიონალურია წინასწარ საუბარი, თუ რა იქნება დასკვნაში. დღეს ყველა მადრიდში იმედი გამოთქვა, რომ ესპანეთი იქნება ის ქვეყანა, რომლის თავმჯდომარეობის დროსაც ჩვენ ყველა ერთად ვიზეიმებთ კანდიდატის სტატუსის მიღებას. ეს იყო პირდაპირი ჩართვა მადრიდიდან და ქეთი ქარდავა, ქეთი, მადლობა.